ხოვეთ საგანგებო ბრიფინგი ჩვენი რომ გითხრათ რა ვითარება არის ახლა ამ წუთში ქუთაისში თქვენ იცით რომ დღეს სავარაუდო ჩაინიშნება სასამართლო ვანო მერაბიშვილის და ზურა ჭიაბერაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით რომელთა დაკავების გადაწყვეტილება მიიღო ივანიშვილმა მაგრამ გარდა ამ გადაწყვეტილებისა მიღებულია კიდე ერთი გადაწყვეტილება როგორც ჩანს ხელისუფლებაში ეს არის ამ სასამართლოს გამოყენება მორიგი ძალადობის ორგანიზებისათვის ამისათვის ქუთაისში ჩამოყვანილია უკვე კარგად ცნობილი საზოგადოებისთვის კაკაბაძე ვაჩნაძის ჯგუფი გამორჩეული თავის აგრესიულობით და ზაობით ძალადობისათვის ისინი იმყოფებიან სასამართლოსთან ეს ჯგუფები რა თქმა უნდა ამ სასამართლოზე ვაპირებთ მისვლას ჩვენს ვანო მერაბიშვილის თანამებრძოლები მეგობრები ის ადამიანები ვინც მათ უჭერთ მხარს და როგორც ყოველთვის არანაირი ზომა ამ წუთში არ არის მიღებული იმისათვის რომ ამ ცნობილმა ძალადობით უკვე ჯგუფმა არ გამოიმეოროს იგივე ზუსტად რაც მოხდა 8 თებერვალს. შესაბამისად ამის საფრთხე არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ეს ჯგუფი ძალიან კარგად ჩანს ზუსტად ამისთვის არის. გავახსოვროთ 8 თებერვალი მაშინას თელი დღის განმავლობაში ძალიან კარგად ეტყობოდა ვითარებას, რითი დასრულდებოდა ეს ყველაფერი. მე მინდა უთხრა ივანიშვილს და ღარიბაშვილს იმისათვის რომ შემდგომ არ მოუწიოთ თავის მართლება ნახატი ფილმებით და მულტფილმებით რომ ვითომ რაღაც ზომები იყო მიღებული იმისათვის რომ არ მომხდარიყო დაპირისპირება სამოქალაქო ჯგუფებს შორის და იმისათვის რომ არ მიეცეს გასახანი კიდევ ერთხელ ამ ჯგუფებს რომლებიც ღიად ძალადობენ და უკვე ტრადიცია იქცა საქართველოში რომ ჩვეულებრივია ადამიანის ერთი ჯგუფის მიერ მეორის მიმართ განხორციელებული ძალადობა იმისათვის რომ ეს არ მოხდეს სასწრაფოდ მიიღონ ზომები გაატარონ ზომები იმიტომ რომ ეხლავე ვაცხადებ ჩვენ რა თქმა უნდა მივალთ სასამართლოზე მშვიდობიანად ჩვენ რა თქმა უნდა ერთადერთი განზრახვა გვაქვს დავესწროთ ჩვენი მეგობრების სასამართლო პროცესის სრული და აბსოლუტური ლეგიტიმური უფლება გვაქვს მაგრამ მეორე მხრივ ვაფრთხილებ ყველას თუ მეორე მხრიდან განხორციელდება ჩვენზე ძალადობა ეს იქნება ერთადერთი ადამიანის ბრალი ამ ქვეყანაში აქ რა თქმა უნდა კაკაბაძე ვაჩნაძე და ეს ჯგუფები რომლებიც ხელოვნურად შექმნა ხელისუფლებამ ჩვენზე ძალადობის განსახორციელებლად პირადაცას პასუხისმგებლები არიან მაგრამ მთავარი პასუხისმგებელი იქნება პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი და რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ამ განცხადებას ვაკეთებთ ახლავე იმისათვის რომ მათ ჰქონდეთ დრო რომ აღკვეთონ წინასწარ ვატყობინებთ რომ აღკვეთონ შესაძლო ძალადობის განზრახვა რომელსაც ზუსტად როგორც 8 თებერვალს დღესაც ექნება ადგილი დიდი მადლობა მინდა რომ დავამატო ამ განცხადებას, ძალიან მოკლე განცხადება. ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა, რომ ძალადობა იქცა ყოველდღიურ მოვლენად, ჩვეულებრივ მოვლენად. ჩვენთვის სამწუხაროა, რომ ნანა კაკაბაძე და მელორ ვაჩნაძის ჯგუფი უდგეს დღის წესრიგს პრემიერ-მინისტრ შინაგან საქმეთა მინისტრს. დღეს მეორდება იგივე რაც 8 თებერვალს. ამ წუთებში ეს ჯგუფი იქ არის გამაგრებული და როგორც რვაში, ეხლაც გეგმავენ ძალადობის აქციას. ჩვენ ვაცხადებთ რომ ამ სასამართლო პროცესზე სადაც ჩვენს მეგობრებს ასამართლებენ ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად მივა ეს იმ აუცილებლობითაც არის ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ნაკარნახევი რომ მეც გიორგი გაბაშვილიც და ძალიან ბევრი დეპუტატი თავდებში ხელმოწერებით ვართ ჩამდგარი რომ გათავისუფლონ ეს ადამიანები თავდები და თვითონ სასამართლო პრაქტიკა და სამართალი ითვალისწინებს იმას რომ ჩვენ ამ პროცესს უშუალოდ ვესწრებოდეთ და ამიტომაც ვართ თვალდებული ყველაფერს რომ თავი დავანებოთ რომ ამ პროცესს დავესწროთ მე მინდა პირდაპირ მივმართო შინაგან საქმეთა მინისტრს და პრემიერ-მინისტრს თუ ამ ქვეყანას ყავს ხელისუფლება თუ ამ ქვეყნის ხელისუფლება არ არის მელორ ვაჩნაძე და ნანა კაკაბაძე რომელმაც ერთხელ უკვე არია საქართველო და სამოქალაქო ომში ჩაითრია ჩვენ ვითხოვთ რომ იყოს გადამჭრელი ზომები მიღებული ჩვენ არ გვინდა არანაირი არეულობა, ჩვენ არ გვინდა არანაირი ძალადობა, ამიტომ გთხოვეთ მოსვლა და ამიტომ ვაკეთებთ ამ განცხადებას პრევენციისთვის და ამიტომ მივმართავ კიდევ ერთხელ ხელისუფლებას, რომ უზრუნველყოს იქ წესრიგი და თავისი მოვალეობა შეასრულოს. დაანახოს ყველას, რომ საქართველოს ყავს ხელისუფლება. მადლობთ.